Сирияში Башар Асадის რეჟიმის წინააღმდეგ საბრძოლველად სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები არაფორმალურად ჩადიან და სხვადასხვა ისლამისტურ დაჯგუფებებს უერთდებიან. Ასეთი რადიკალური დაჯგუფებაა ისლამური სახელმწიფო, რომლის ერთ-ერთი ლიდერი პანკის ხეობის მკვიდრი თარხან ბათირაშვილი, იგივე ომარ ალ-შიშანია. ბათირაშვილი ერთადერთი არაა, ვინც პანკის ხეობიდან სირიაში ჩავიდა და ასადის რეჟიმს ებრძვის. Ბოლო პერიოდში ყველაზე გახმაურებული საქმე კი პანკის ხეობის სოფელ დუმასტურიდან სირიაში ოჯახის ნებართვის გარეშე წასული მოსწავლეების, ისლამ კუშტანაშვილის და რამზან ბაღაკაშვილის მიერ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის მიზნით საქართველოს საზღვრის უკანონოდ გადაკვეთა. ნახეთ რეპორტაჟი პანკის ხეობიდან. Алхамдулиллах, сегодня мы обрадуем очень, что мы есть участники, которые мы разрушили эти границы. Сирияში Башар ასადის რეჟიმის წინააღმდეგ საბრძოლად პანკის ხეობიდან სხვადასხვა დროს რამდენიმე ათეული ადამიანი უკვე წავიდა. Როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, სირიაში საბრძოლად წასვლის მსურველები საქართველოდან ჯერ თურქეთში, შემდეგ კი სირიაში გადადიან. დაახლოებით ერთი კვირის წინ პანკის ხეობის სოფელ დუმასტურიდან კიდევ ორი ახალგაზრდა წავიდა, რომელთაგან ერთ-ერთი არასრულწლოვანი იყო. აქამდე გაუგებარია რა გზით მოახერხა 16 წლის ისლამ კუშტანაშვილმა მშობლების ნებართვის გარეშე საქართველოს სახელმწიფო საზღვრის დატოვება. ჩემს უკან პანკისის ხეობის სოფელი დუმასტურია, საიდანაც ერთი კვირის წინ 16 წლის ისლამ კუშტანაშვილი და 18 წლის რამზან ბაღაკაშვილი სახლიდან გაიპარნენ და საქართველოს სახელმწიფო საზღვარი გადაკვეთეს. გავრცელებული ინფორმაციით ისინი ამ დროისთვის სირიაში იმყოფებიან. ისლამ კუშტანაშვილის მამას გია კუშტანაშვილს ამ თემაზე საუბარი არ სურს, თუმცა პირად საუბრებში იგი აცხადებს, რომ ამ დრომდე გამოძიების შედეგებს ელოდება. მომხდარზე საუბარს არ ერიდება 18 წლის რამზან ბაღაკაშვილის ბებია. როგორც ბანუ ალხანაშვილი ამბობს, მის შვილიშვილს პირადობის მოწმობაც კი დაკარგული ჰქონდა და გაუგებარია, როგორ გავიდა ქვეყნიდან. მისი თქმით, რამზანს არასოდეს უფიქრია საბრძოლო წასვლაზე. ის სკოლის დამთავრებასა და სწავლის გაგრძელებაზე ოცნებობდა. რამზანის ოჯახის წევრებმა მოზარდის ძებნა მხოლოდ მას შემდეგ დაიწყეს, რაც სკოლიდან გვიან ღამემდე არ დაბრუნდა. სკოლაში წაიდა დილით. ჩვენ შუა დღით ველოდებოდით. არ გამოჩნდა. ჩანთაც იქ დაუგდია. იქიდან გაიპარა. მაგისი პირიდან არ გამიგია, წას აი ხუმრობითაც წასვლა მინდოდა, წავიდოდა ქვეყანაზე. უნდა ვისწავლო. თუ ჰქონდა საზღვარგარეთის პასპორტი, ან საზღვარგარეთის კი არა, აქედან აღებულიც დაკარგული ჰქონდა. ისლამ კუშტანაშვილი და რამზან ბაღაკაშვილი სოფელ ომალოს საჯარო სკოლაში სწავლობდნენ. მათი ერთ-ერთი პედაგოგი, რომელმაც ჩვენს კამერასთან სახის გამოჩენა არის სურვა და არც სახელი და გვარი გაგუმხილა, მოსწავლეებს დადებით პიროვნება დახასიათებს. აცხადებს, რომ ახალგაზრდების გადაწყვეტილება სირიაში მებრძოლთა რიგებს შეერთებოდნენ, მისთვის შოკის მომგვრელი იყო. ერთი სოფლიდან მოდიოდნენ და დუმასტურში ცხოვრობენ და ერთი მარშრუტით მოდიან და მიდიან, რა თქმა უნდა. თლათ უცხოებიც ერთმანეთში მეგობრობენ და ამხანაგობენ და აქედა რომ მიდიოდნენ თავის სახლში, ისინი რას აკეთებდნენ, მე არ ვიცი და სანამ ბავშვები სკოლიდან წავიდოდნენ, სანამ ის დაუმთავრდებოდათ გაკვეთილები, სანამ იმ ბავშვებს გავაცილებდი, მე ყოველთვის სკოლაში ვიყავ. სწავლის მხრივაც კარგი იყო, ყოფაქცევის მხრითაც. ესე მისაბაძი მოსწავლე იყო, ბავშვი იყო. მეორე ბავშვიც, როგორი ბავშვიც ის იყო, ისეთი კარგი სწავლის მხრივ კარგი არ იყო, მაგრამ იყო ძალიან კარგი მოსწავლე, კარგი ბავშვი ისიც. ზრდილობიანიც იყო, შეგნებულიც იყო. ეხლა ყველა ბავშვი ერთნაირად არ ფლობს ყველა საგანს და ესეთი, მაგრამ საერთოდ იმ მხრივ არ შეგვიმჩნევია, თუ მაგათ მიდრეკილება ჰქონდათ. ხეობაში ადგილობრივები აღნიშნულ თემაზე საუბარს ერდებიან. ჩვენ უხუცესთა საბჭოს წევრებსაც დაუკავშირდით. საბჭოს ხელმძღვანელი ზაურ გუმაშვილი თავდაპირველად შეხვედრაზე დაგვთანხმდა. მოგვიანებით იგი ტელეფონზე აღარ პასუხობდა და მხოლოდ მისი ვაჟის მეშვეობით დავეკონტაქტეთ. რის შემდეგაც მან განაცხადა, რომ დაუგეგმავი შეხვედრა გამოუჩნდა და ვეღარ შეხვდებოდა. მოუცვლელობის მიზეზით არ გააკეთა კომენტარი უხუცესთა საბჭოს კიდევ ორმა წევრმა. პანკისელების ნაწილი კი პირად საუბრებში სირიაში მებრძოლების გაგზავნას იმ ადგილობრივებს უკავშირებს, რომლებსაც ვაჰაბისტებს ან ჯამაათის ხალხს ეძახიან. ტვინი აურიო და წაიყვანო? შობილს მაინც კითხში გაიგას შენო. სად მიყოს ქრისტეს მიყოსთან ერთი ბიჭი? მურაზი გოდერძიშვილი ჯამაათის წარმომადგენელია. ჩვენ მას სოფელ ომალოში ჯამაათის სხვა წევრებთან ერთად შევხვდით. მისი თქმით, ისლამ კუშტანაშვილი მისი ნათესავია და იმ ადამიანის გამოვლენით არის დაინტერესებული, რომელმაც არასრულწლოვანი ქვეყნიდან გაიყვანა. როგორც მურაზ გოდერძიშვილი ამბობს, ასე დაუკითხავად, არასრულწლოვანის წაყვანა ოჯახის შეურაცხყოფაა და ამის ჩამდენი დასჯას იმსახურებს.
ჩვენ ვისაც ვაჰაბისტებს გვეძახიან, ანუ პანკის ის ესე ვთქვათ ადგილობრივ ჯამაათს, რომელსაც ბრალს გუდებენ იმაში, რომ ჩვენ ვიღაცას ხელს უწყობთ ქვეყნიდან გასულას ან არაკანონიერ დაჯგუფებებში მონაწილეობას. არ უნდა მოხდეს საერთო ჯამში ერთ კონტექსტში ადამიანების განხილვა. უნდა იყოს ადამიანის უპირველესი უფლება დაცული, უდანაშაულობის პრეზუმცია. ადამიანი როცა არ არის დამნაშავე, იმას არ შეიძლება რომ ეძახო დამნაშავე. ჯამაათის ხალხის განცხადებით აღნიშნულ საქმეში კონკრეტული ადამიანის ბრალეულობა გამოძიება უნდა დაადგინოს და ფაქტის განზუგადება არ უნდა ხდებოდეს. მურაზ გოდერძიშვილის თქმით, ჯამაათის წარმომადგენლები საქართველოს ის მოქალაქეები არიან, რომლებსაც ამ ქვეყანაში წყნარად და მშვიდად ცხოვრება სხვებთან ერთად სურთ. მე იმის გავ რომ ვიღაცამ რაღაცა გააკეთა, უნდა შემიქმნას პრობლემა, როცა ქვეყანას ხვდება იმის მესაზღვრეებთან და სამართალდამცავებთან. ანუ გარკვეული პრობლემები გექნება საზღვრგარეთ. რა თქმა უნდა, იმის გამო რომ იქ ვიღაცეების ხედავენ და იმას ლაპარაკობენ, რომ აქ ვიღაცეების სიტუაციას ძაბავენ და რაღაცა საკეთებენ. პირიქით, ჩვენ იმისკენ ვართ მოწოდებულები, რომ აქ იყოს სიმშვიდე. მე 7-8 წელი ვცხოვრობდი ევროპაში. ჩამოვედი აქ ჩემს ქვეყანაში. მინდა შვიდად ვიცხოვროთ ჩემს ოჯახთან ერთად. ჯამაათის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ხშირად ჟურნალისტები მათ კომენტარებს ჭრიან და ეთერში კონტექსტიდან ამოგლეჯილ ფრაზებს უშვებენ, რაც მათში მედიის მიმართ უნდობლობას იწვევს. როცა ჩვენ ვაძლევთ ინტერვიუს, ხო, ხდება კადრების ამოჭრა, ხო, კონკრეტული კადრის ამოჭრა და იმის გაშუქება, რაც არის კონტექსტიდან ამოგლეჯილი. და თონა იქნება ჟურნალისტების მიმართ, რომ არ იყოს ესეთი ფაქტები. როცა მე ვსაუბრობდი, იგივე შემიძლია თქვა, რომ ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცები, ასევე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები იბრძვიან ავღანეთში, ერაყში, იგივე უკრაინაში. ამ მთლიანობაში მე ვთქვი ის, რომ ბოლოში მე გავაგრძელე ამაზე საუბარი და ვთქვი ის, რომ ეს ხალხი, ვინც იბრძვის იგივე სირიაში, ხო, იგივე ერაყში, ავღანეთში, უკრაინაში, კარგი იყო ჩვენი ქვეყნის თანამშრომლობისთვის ებრძოლათ და დაბრუნებული იყვნენ თავიანთ ქვეყანაში. აღნიშნულ გამოძიებას სამართალდამცავი სტრუქტურების პარალელურად ადგილობრივი მოსახლეობაც აწარმოებს. როგორც გავარკვიეთ, მოსწავლეების საბრძოლველად გამგზავნის ვინაობის დადგენა ყველა მხარეს სურს. ადამიანების გარკვეული ნაწილი კი საუბრობს იმაზეც, რომ 16 წლის ისლამ კუშტანაშვილის მამის, გია კუშტანაშვილის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი სწორედ მაშინ დაიკარგა, როცა ახალგაზრდამ საქართველოს საზღვარი გადაკვეთა.